მის დასჯასო პოლიტიკაში მოსვლამდე. ამიტომ აღარ მინდა ისე ვამბობთ თემებში. მრავალჯერ პასუხობთ ქალბატონო ინგა, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის საქართველო არის ფულისაკეთებელი სივრცე, საქართველო არის გამოსაყენებელი სუბიექტი, ბიძინა ივანიშვილი არის საქართველოში მილიარდების გამთეთრებელი, ჩვენი სიმდიდრის მომპარავი, აქედან გადამტანი ოფშორულ ზონებში ბიძინა ივანიშვილი არის ტყუილებით, სიცრუით, თაღლითობით, ხელისუფლების უზურპატორი, დღეს უკვე დიქტატორი. Robis candidati, democratul institutului გამოუქმებელი, თვითეული ჩვენი მოქალაქის მტერი, მისთვის პასპორტის ჯიბიდან ამომცლელი, პროცენტის ჯიბიდან ამომღები, არარამენული ტარიფების წამთმევი, უფლებების აღმკვეთი, ეს არის ადამიანი, რომელიც ყველა ისტორიაში ცნობილ მიტანზე უარესია, რამდენმა დაგვიპყრო, რამდენმა მოლაშქრემ ილაშქრა საქართველოში, მაგრამ მეფის ტარძი ასვლის წესი არავის არ შეუცვლია, არც მონგოლს, არც არაბს, არც სპარს, არც თურქს, მარტო რუსეთის იმპერიამ 1801 წელს გაგიუქმა სამეფო ინსტიტუტი და მეორე ბიზანტიური გაგიუქმა. მარგველაშვილი არ არის მეფე, მარგველაშვილი არ არის მეფე. მარგველაშვილი რომელსაც დიდად არ სწხალობდი და ეხლა ვერ ვიკადრებ ეხლა რასაკვირველია თქვენი იმ ცნობილი დაპირისპირება.